საერთაშორისო მოკლემეტრაჟიანი ფილმების ფესტივალს Future Shorts 21 ივნისს თბილისში კლუბ Underwill-მა უმასპინძლა. ფესტივალი, რომელიც საქართველოში 2011 წლიდან იმართება და სეზონურად ტარდება, კინოჩვენების, მუსიკისა და ვიზუალური ხელოვნების ერთივრცეში გაერთიანებას გულისხმობს. ფილმები Future Shorts-ის ცენტრალურმა ლონდონის ოფისმა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან წარმოდგენილ აპლიკანტებს შორის აარჩია. Tradițiile kinofestivale bise când am urcăuli, a dacă însă obuli, mi-trom marto kino ce ne bararis, ertzagamoshi, muscoas cu hello ne bis spero ebs waertian. Alt ce ne însăgam obi când urcăo, să interesul locație bit, dam tâlm sau plioși. Otmutzdat cu eganeșit ardeba, erti programi. Mă oredres, გრძელდება ჩვენი პარტია წელს ანუ ამ ჯერზე არის გამორჩეული 36 საათიან ნონსტოპს ვაკეთებ. ამჯერად გაზაფხულის სეზონის Future Shorts-ზე 6 სხვადასხვა ჟანრის მოკლემეტრაჟიანი ფილმი იყო წარმოდგენილი. მათ შორის პოლონური პროექტი Sundance-ის ფესტივალის პრიზიორი ფილმი „სასტვენი“ და კანის ფესტივალის ჟიურის სპეციალური პრიზის მფლობელი „მიკი“, რომელიც ბანაობს. Ძალიან კარგი მოკლემეტრაჟიანი ფილმებით იწყება და მე ყოველთვის მუსიკა არის ძალიან გემოვნებით და კარგად შერჩეული. ბოლო ორი ივენთია, რაც უცხოელი დიჯეებით ჩამოყავთ და ძალიან კაია ეს და ამიტომ დავდივარ. Future Shorts-ი არის, რომელიც მე მაგალითად ძალიან მაინტერესებს და ყოველ წელს დავდივარ და საინტერესო რაღაცეები არ ეხება ყოველთვის. მოკლემეტრაჟიანი ფილმები ძალიან მიყვარს და აქ იმიტომ ამოდივარ, სულ ამოდივარ, არც ერთხელ არ გამიმაზავს მე მგონი. Ხო, კარგი ფარტიც არის ხოლმე და ნუ თან კარგი ფილმებს უშვებ და კარგი მუსიკა იყო და კარგი ხალხი ამოდის. კინოჩვენების დასრულების შემდეგ Future Shorts-მა სტუმრებს ელექტრონული მუსიკა შესთავაზა. ქართველი დიჯეების გარდა ფესტივალისთვის სპეციალურად მოწვეულმა გერმანელმა მუსიკოსმა ბენჟამინ დემიჯიმ დაუკრა. I'm Benjamin Damage from 50 Weapons in Berlin. And it's great to be here in Georgia for this festival on the mountain. It's a really beautiful place. Future Shorts-ის გაზაფხულის სეზონის ფესტივალი 22 ივნისს 36 საათიანი ნონსტოპ ფარტის შემდეგ დასრულდება. ფესტივალს რუსეთიდან მოწვეული მუსიკოსი ანტონ კუბიკოვი დახურავს.